Gheorghe Amilahuari, samușao vizitit Brusselsi, imqopeba ganatlebis ministri monatsileobas iqebs evropuli ganatlebis summitshi, summitze evropuli sauketeso praktikis gaziareba xteba. Gheorghe Amilahuari uke shexvda evrokomisars Keti Kardava Brusselidan. Საქართველო პირველად მონაწილეობს ევროპული განათლების სამიტში, რომელიც ბრიუსელში მეექვსე იმართება და აერთიანებს ევროპულ ინსტიტუტებს, ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლებს, იმ ადამიანებს, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან და ქმნიან საერთო ევროპულ განათლების სისტემას. 2023 წლის სამიტის ლოზუნგია განათლების სისტემა რეალობა ყველასთვის. დილიდან შეხვედრებს მართავს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი, ხვდება კოლეგებს, საუბრობს საქართველოს პრაქტიკაზე, რეფორმებზე, გამოცდილებაზე, ასევე გადასადგმელ ნაბიჯებზე, სტანდარტების დაკმაყოფილებაზე, იმ ინოვაციებზე, რასაც საქართველო მიმართავს და იყოს საუბარი კანდიდატის სტატუსზეც, როგორც გვითხრეს, იმ შეხვედრაზე, რომელიც ამილახვარმა გამართა ევროკომისართან განათლებისა და ინოვაციების საკითხებში. მინისტრი აცხადებს, რომ ახლა როდესაც ქვეყანა ელოდება კანდიდატის სტატუს და პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ამ სამიტშიც მონაწილეობა, მოწვევა და კომუნიკაცია და აქტიურად ჩართვა დისკუსიებში ამ შემთხვევაში განათლების სფეროზე საქართველოსთვის ძალიან ძლიერი მხარდაჭერის სიგნალია. გაზიარება შეუძლია გამოცდილების საქართველოს, ასევე მიღება იმ ახალი წინადადებების ინიციატივებისა და ინოვაციების, რაც ინერგება ევროპულ სახელმწიფოებში და რაც არის სამიტის მთავარი თემა. Შევხვდით ევროკომისარს განათლების მიმართულებით და დეტალურად მივაწოდეთ ის განხორციელებული რეფორმები და მიმდინარე რეფორმები, რომელიც ახლა განათლების და მეცნიერების კუთხით მიმდინარეობს და მისი შეფასება იყო, რომ საქართველო არის მოწინავე ქვეყანა ამ კუთხით იმ პარტნიორ და კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებს შორის, რომლებიც ჩვენს რეგიონში არის და მან სრული მზაობა აღვითქვა ამ კუთხით კიდევ უფრო თანამშრომლობის გაღრმავების და რა თქმა უნდა ჩვენ იმედი გამოთქვით, რომ დეკემბერში გამართულ უკვე ევროკავშირის ქვეყნების ლიდერებზე კიდევ ერთხელ საბოლოოდ დადასტურდება და საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუს, რომელიც კიდევ უფრო ფართო შესაძლებლობებს გაუხსნის ჩვენს ახალგაზრდებს, სტუდენტებს განათლების შესაძლებლობის კუთხით, როგორც საქართველოში, ასევე ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. საქართველო არის უკვე ახალ პაკეტში, არის გაფართოების პაკეტში და ჩვენთან თანამშრომლობა და ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია უკვე სხვა პრიზმიდან, სხვა კონტექსტში არის განხილული. რა თქმა უნდა, ღონისძიებაში მონაწილეობა შესაძლებლობას გვაძლევს. ჩვენ არამხოლოდ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს კოლეგებს, თუ რა ხდება განათლების სფეროში საქართველოში და როგორ მიმდინარეობს ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია კონკრეტულ დარგში ევროპულ, ასე თქვა, შესაბამის კანონმდებლობასთან, არამედ გავიზიაროთ მათი გამოცდილებას მთელი რიგი მიმართულებებით. Ministrul კითხე, თუ რა რეფორმებზე იქნება საუბარი საქართველოს მხრიდან სამიძე, რა ნაბიჯებია დაგეგმილი იმისათვის, რომ ქვეყნის განათლების სისტემა დაიხვეწოს. Განათლება რეალურად არის პრიორიტეტი საქართველოში, რომელიც მეტყველებს, რომ 2024 წლის განათლების ბიუჯეტი 9 მილიარდი ლარით იზრდება. შესაბამისად, იგი მოხმარდება სასკოლო ინფრასტრუქტურის, მასწავლებელთა კვალიფიკაციის გაზრდის და მასწავლებელთა ხელფასების უპრეცედენტო ზრდას. ასევე პროფესიული განათლების კუთხით ჩვენს ახალ ინიციატივებზე, რომლის ფარგლებშიც სახელმწიფო უკვე იქნება ინვესტორი და კერძო სექტორთან ერთად შექმნის და განახორციელებს პროფესიულ კოლეჯებს და პროფესიულ განათლებას, ასევე ის გადაწყვეტილებები, რომლებიც ეხება უმაღლესი განათლების საზღვრების გახსნას, მათ შორის უნივერსიტეტებისთვის გრანტების მიცემას ერთობლივი და საერთაშორისო პროგრამების შესაქმნელად ევროკავშირის უნივერსიტეტებთან ერთად, ასევე სტუდენტებისთვის ის სოციალური პაკეტი უპრეცედენტო, რომელიც გულისხმობს სტიპენდიების გაურმაგებას და იმ სტუდენტებისთვის ვალების განულებას, ვისაც სწავლის სურვილი აქვს და არ შეძლოთ სწავლის გადასახადი. ასევე მეცნიერების კუთხით გადადგმული ნაბიჯები, რომ უფრო ფართოდ იქნას ათვისებული Horizon Europe-ის შესაძლებლობები და საქართველოს მზაობა, რომ Erasmus Plus პროგრამის წევრი ქვეყანა გახდეს და ჩვენ სრულად ვარ მზად ავიღოთ ნებისმიერი ვალდებულება, რაც ამ კუთხით არის საჭირო.
Ministrii am observat mutxor universitate pentru tânăm strâmloba, da imșe sădzlevlobe bis mitema cartuieli studente bistuies, rad uco realoba europele bistuies, canantele bis sistemism tower prioritățar modgens.